განახლებულია ეთერი ხვალიდან მეცხრე არხზე სამი ახალი გადაცემა გავა. ახალი დილა მეცხრეზე მთავარი კითხვა ეკაბერიძესთან ერთად და კონსილიუმი ვასილ მაღლაფერიძის გადაცემაში. დილის გადაცემა, რომელიც თეონა გეგელიას და გიორგი კობახიძეს მიყავთ ეთერში, უკვე ხვალ დილის 8 საათზე იქნება. საღამოს ეთერი კი ასე გამოიყურება: 7 საათზე გოგი ახალკაცის მატრიცა, 8 საათი ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, 9-ზე ახალი ამბინათი ელაზაშვილთან ერთად და 10-ზე ეკაბერიძის მთავარი კითხვა. ცნობისათვის არ ხირჩება საცდელი მაუწყებლობის რეჟიმში. მეცხრე არხი სრულფასოვანი მაუწყებლობი და სრულიად ახალი ფორმატით ეთერში რამდენიმე კვირაში გავა. ახალი დილა თეონა გეგელიასა და გიორგი კობახიძესთან ერთად. ჩვენ საუბრობთ მთავარ მოვლენებზე. დღის მთავარ კითხვას ეკა ბერიძე უპასუხებს. კონსილიუმი კი ყოველ სამუშაო დღეს ვასილ მაღლაფერიძესთან შეიკრიბება. ხვალ მეცხრე არხის ეთერში სამი ახალი გადაცემა გავა. მეცხრე არხის მაყურებელს უახლოს მომავალში სხვა სიახლეები წელის. მექანიკური მაუწყებლობა, ანუ ფილმები აღარ იქნება მეცხრე არხის ეთერში. გაიზრდება საინფორმაციო გამოშვებების დღის საინფორმაციო გამოშვებების ქრონომეტრაჟის სიდი, გაიზრდება რეგიონალური ახალი ამბების წილი, ანუ ეს ცვლილებაც იქნება უკვე ხვალიდან და ფაქტობრივად უკვე ახალი ამბების საცდელი მაუწყებლობა გრძელდება, მაგრამ უკვე ფორმატი დაემსგავსება ახალი ამბების არქის ფორმატს. მე ვიყო წინათრე და ხო. კი, არ ვიცი ჯერ აფერი არის, იმიტომ პრაგონი გვეწყება. დილის გადაცემა სხვა სატელევიზიო დილის პროგრამებისგან განსხვავებული ფორმატისა და შინაარსის იქნება. ფორმაციის მიწოდება მოხდება გაცილებით უფრო ხიარულად, ასე ვთქვათ, ვიდრე ხდება ჩვეულებრივ საინფორმაციოებში. გადაცემა მთავარი კითხვა ყოველ სამუშაო დღეს 10 საათზე გავა. იქნება ძირითად შემთხვევაში ორი სტუმარი, თითოეულს დაეთმობა 30-30 წუთი გადაცემაში. ანუ ეს იქნება კლასიკური ღამის ეგრეთ წოდებული ჰარტოკი. გოგი ახალკაცის მატრიცა განახლებული ფორმატით 7 საათზე გავა. ეს იქნება პოლიტიკური გადაცემა პოლიტიკოსების გარეშე. ზიქნებიან ადამიანები, რომლებიც საზოგადოებაში ცნობილი არიან თავისი მიუკერძოებულობით, არატენდიციურობით და სურვილით, რომ ობიექტურად დაინახონ მოვლენები. ხვალ 8-ზე, 20 საათზე და 22-ზე. ახალი გადაცემები, ახალი ინფორმაციებით. ჯერჯერობით მხოლოდ ერთი გადაცემის ხვალინდელ თემას გადიმხლთ. პირველი გადაცემა შეიძლება ითქვას უკვე ესე, რომ იქნება ფარშევანგებზე.